გამარჯობა, საქმის კურსი ბრუნდება პირდაპირ ეთერში, მე გიგა ბენიავარ. Ადამიანების რაოდენობა, რომლებიც თვიურ ხელფასს იღებდნენ, სექტემბერში გასულ წელთან შედარებით 3.9%-ით გაიზარდა. კვლევას PMC კვლევითი ცენტრი აქვეყნებს. ორგანიზაციის ცნობით, დასაქმებულებიდან 18.6%-ის ანაზღაურება 600 ლარამდე იყო, რაც გასულ წელთან შედარებით 4.3%-ით შემცირებულია. 2400 ლარზე მეტი ანაზღაურება კი 22.6%-ს ჰქონდა, რაც ასევე გაზრდილი მაჩვენებელია. 9600 ლარზე მეტი კი 2%-ს ჰქონდა, ესეც გაზრდილი მაჩვენებელია. PMC-ს ინფორმაციით, მესამე კვარტალში გამოკითხული კომპანიების 54%-მა დასაქმებულთა რაოდენობა გაზარდა, 4%-მა შეამცირა, ხოლო 2%-მა არ შეცვალა. გამოკითხული კომპანიების 51%-ი მეოთხე კვარტალში დასაქმებულების რაოდენობის გაზრდას გეგმავს. ბიზნესისთვის კადრების დეფიციტი კვლავ გამოწვევაა, მიმდინარე წელს აპრილიდან სექტემბრის ჩათვლით 84802 ვაკანსია გამოქვეყნდა ჯობჯიზე, რაც 2022 წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 5.4%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. Urnalobis miznit Sakartvelodan mokhalakheebis gadinebis machvenebeli mzardia. Sakstatis monatsmebit 2023 წლის მესამე კვარტალში urnalobisa da gajansagebis miznit kveqnidan 15 წელს ზემოთ ასაკის 18700 პირი გავიდა, რაც იმას ნიშნავს, რომ საშუალო თვეში საზღვარგარეთ სამ urnalodan რეაბილიტაციის სერვისის მისაღებად 6200 პირი გადიოდა. პირველ კვარტალში urnalobis miznit 16000 პირი გავიდა, მეორეში 12900. შესაბამისად 9 თვეში urnaloba da gajansagebis ანსაღება ქვეყნიდან გასვლის მიზეზად 47600-მა ვიზიტორმა მიუთითა. 2022 წელს კი ასეთი 47600 ადამიანი იყო. Კლინიკების სატარიფო პოლიტიკაში ცვლილებების საჭიროებას ჯანდაცვის სამინისტრო ვერ ხედავს. ჯანდაცვის კომიტეტის ხდომაზე გასულ კვირას ექიმების მხრიდან გაკეთებულ განცხადებას, რომ ჯანდაცვის სამინისტრომ პოლიტიკას უნდა გადახედოს, უწყება პასუხობს. კლინიკების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ ჯანდაცვის სამინისტრო არ გადახედავს პოლიტიკას, ექიმები ოპერაციების გაკეთებაზე უარს იტყვიან და პაციენტებს შუამავლის სარგებლობის გზით საზღვარგარეთ გაუშვებენ. ელენე გოგბერაშვილი ესაუბრა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს თამარ გაბუნიას. Ის ჩაგვაყენებს ახლა საქმის კურსში. ელენე, რა პრობლემების შექმნა სახელმწიფო პროგრამაში მონაწილე კლინიკებისთვის დაფინანსების ახალ სისტემაზე გადასვლამ და რა პასუხი აქვს ექიმების კრიტიკაზე თამარ გაბუნიას? Გიგა, მაყურებელს შევახსენებ, რომ სახელმწიფო პროგრამაში მონაწილე სამედიცინო დაწესებულებები DRG დაფინანსების მოდელზე ერთი წლის წინ გადავიდნენ. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ არაერთი კლინიკის წარმომადგენლის მხრიდან გვესმოდა პრეტენზიები იმის შესახებ, რომ არის რიგი მიმართულებები, სადაც DRG დაფინანსების მოდელის მიხედვით დადგენილი ტარიფები თავად ამ სამედიცინო ჩარევის თვითღირებულებასაც ვერ ფარავს. ამიტომ კრიტიკულად მნიშვნელოვანი იყო სატარიფო ცვლილებები განხორციელებულიყო, თუმცა ამ როგორც ისინი ესაც ამბობენ, ამ მიმართულებით ამ ცვლილებები არ უნახავთ. საკმაოდ კრიტიკულად ფასდება DRG მოდელზე გადასვლის შემდეგ დადგენილი ტარიფები კომბინირებული ოპერაციების შემთხვევაში, მაღალტექნოლოგიური ოპერაციების შემთხვევაში და გასულ კვირას ჯანდაცვის კომიტეტზე საკმაოდ ღია დისაუბრა ონკოლოგიის მიმართულებით ექიმებმა, როგორ კრიტიკულად არის მათ სფეროში მდგომარეობა. ისინი იძულებული იქნებიან, თუ სატარიფო ცვლილებები არ განხორციელდა, რომ აღარ ჩაატარონ ოპერაციები, ხოლო პაციენტები მკურნალობის მიზნით საზღვარგარეთ გაუშვან. დღეს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს თამარ გაბუნიას ვკითხეთ ჩვენ ამ პრობლემის შესახებ და აპირებს, თუ არა ჯანდაცვის სამინისტრო სატარიფო ცვლილებებს იმ მიმართულებით, რაზეც კეთდება ამ ეტაპზე აქცენტი. როგორც გაბუნია აცხადებს, მიმდინარეობს ხარჩების ანალიზი სამინისტროს მხრიდან, თუმცა ამ ეტაპზე მათი უწყება ვერ ხედავს კრიტიკულ აუცილებლობას, რომ სასწრაფო წესით მოხდეს სატარიფო ცვლილებები. ასეთის შემთხვევაში სამინისტროს ექნებოდა მყისიერი რეაგირება. გვითხრა დღეს თამარ გაბუნიამ. რაც შეეხება ექიმების განცხადებებს, როგორც გაბუნია აცხადებს, DRG მოდელი უნდა იყოს განხილული კლინიკის კონტექსტში. პრობლემაზე უნდა საუბრობდეს ფინანსური მენეჯერები და არა ექიმები, რადგან სამინისტროს ხელშეკრულება და კონტრაქტი გაფორმებული აქვს კლინიკებთან და დღეის მდგომარეობით კლინიკები საკმაოდ კარგ ფინანსურ მდგომარეობაში არიან. ამიტომ ის აცხადებს, რომ ექიმების ნაცვლად ჯანდაცვის სამინისტროსთან ამ საკითხებზე უნდა საუბრობდნენ კლინიკები. Ის პირველი პირები. Თქვენ იმ რისკებს, რომ რაღაცა კონკრეტული მიმართულება არის სასწრაფოდ
შესაძლებელი დიარჯის თვალსაზრისით ან რაღაცა კრიტიკული დეფიციტი აი დაფინანსების. Აი ამ ეტაპზე ესეთი ინფორმაცია სამინისტროს რომ კონდეს, რა თქმა უნდა, ამაზე ექნებოდა დაუყოვნებელი რეაგირება, მაგრამ მიმდინარე სურათი სხვას აჩვენებს. Ისევ და ისევ მნიშვნელოვანია ის რომ დიარჯის გამოყენების პირობებში კლინიკა განვიხილოთ მთლიანობაში, რადგან კლინიკა აწვდის სერვისების მთელ სპექტრს. Ამდენად კლინიკის შემოსავალს მთლიანობაში რომ შევხედოთ, იქ ვნახავთ რომ ზოგიერთ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი ტენდენციაა ფინანსური კუთხითაც, არა მხოლოდ ერთი რომელიმე სერვისის დაფინანსების კუთხით. Ასე რომ უმჯობეს იქნება ამ ტიპის საკითხები ფინანსური მენეჯმენტის და ასევე კლინიკის მენეჯმენტის მონაწილეობით იყოს განხილული, რადგან ექიმი რეალურად თავად არ უნდა გრძნობდეს იმ უხერხულობას, რაც შეიძლება უკავშირდებოდეს რომელიმე სერვისისთვის მისი აღქმით არასაკმარისი დაფინანსების მოწოდებას. Ამდენად სამუშაოა მეტად კლინიკებთან, ჩვენ ამ პროცესს გავაგრძელებთ, რადგან სამედიცინო პერსონალს ჰქონდეს სრული მხარდაჭერა, რომ მას რაც სჭირდება, იმისთვის რომ ჩაატაროს მაღალხარისხიანი ოპერაცია და ჩაატაროს სათანადო ხარისხით, ეს კლინიკამ უზრუნველყოს. ჯანდაცვის კომიტეტში ამ წუთებშიც მიმდინარეობს მოსმენა ონკოლოგიურ სერვისებზე ხელმისაწვდომობის გაზრდის მიმართულებით და ამ შეხვედრას ესწრებიან მათ შორის ის ექიმები, რომელმაც გასულ კვირას ისაუბრეს DRG მოდელის ფარგლებში შექმნილ საკმაოდ პრობლემურ საკითხებზე. დღევანდელ შეხვედრას ესწრება მათ შორის ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები, ამიტომ საინტერესოა უკვე სამინისტროს მხრიდან რა განმარტებები გაკეთდება აი ამ საკითხებზე. რაც შეეხება სხვა თემებს, დღეს თამარ გაბუნია ჩვენ ჩავწერეთ ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის დასრულების შემდეგ, სადაც მას წარმოდგენილი ჰქონდა კიდევ ერთი კანონპროექტი. ეს კანონპროექტი ეხება ჯანმრთელობის დაცვის შესახებ კანონში ცვლილებებს, რომლის მიხედვითაც უკვე 2025 წლიდან მოხდება როგორც ექთნების, ასევე მიანი ექთნების რეგულირება. დღეს ეს მიმართულება არ არის რეგულირებული, შესაბამისად უკვე 2025 წლის 1 იანვრიდან შეიქმნება ელექტრონული რეესტრი. დღეს ჯანდაცვის სისტემაში მომუშავე ყველა ექთანი ვალდებული იქნება იქ დარეგისტრირდეს, ხოლო 2025 წლის 1 იანვრიდან სავალდებულო იქნება ამ პროფესიაში უკვე სასერტიფიკაციო გამოცდის ჩაბარება. როგორც თამარ გაბუნია აცხადებს, ეს ცვლილებები მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს ამ დარგის პოპულარიზაციას, უფრო მეტი ადამიანით დაინტერესებას და მათ შორის საკადრო დეფიციტის აღმოფხვრას. სავარაუდოდ აღნიშნული რეგულაცია ამ დროისთვის სისტემაში მომუშავე 20,000-მდე პროფესიონალს შეეხება. Დღეს სისტემაში ექთნები, ვინც მუშაობს ძირითადად, უმეტესობას აქვს პროფესიული განათლების დამადასტურებელი დიპლომი, ანუ ეს არის საექთნო კოლეჯები დამთავრებული ექთნები, მათ ექნებათ რეგისტრაციის შესაძლებლობა, რომელიც ითვალისწინებს მხოლოდ ამ დოკუმენტის წარმოდგენას და რეგისტრაციას ჯანდაცვის სამინისტროში და შემდეგ ამ რეგისტრაციის საფუძველზე ისინი გააგრძელებენ 5 წლის ვადით საქმიანობას. რაც შეეხება ახალ კურს დამთავრებულებს, მათ უკვე მოუწევთ სასერტიფიკაციო გამოცდის ჩაბარება. ჩვენთვის იმდენად მნიშვნელოვანია სისტემაში მყოფი თითოეული ექთნის შენარჩუნება და მისთვის პროფესიული განვითარების პირობების შექმნა, რომ ექთნის თანაშემწე, რომელიც მუშაობს 3 წლის განმავლობაში სისტემაში, მასაც ექნება რეგისტრაციის შესაძლებლობა და შემდეგ მუშაობის გაგრძელების შესაძლებლობა. რეგისტრაციის შესაძლებლობა ექნება ყველას, თუ ადამიანი დღეს არ არის სისტემაში დასაქმებული, მასაც შეუძლია რეგისტრაცია გაიაროს და შემდეგ უკვე ვიმსჯელოთ მის სამომავლო პროფესიულ კარიერაზე და სისტემაში დაბრუნების პერსპექტივაზე. დღეს საკმაოდ დატვირთული დღის წესრიგი აქვს საკანონმდებლო ორგანოს, რამდენიმე საკომიტეტო მოსმენა გამართება, ბუნებრივია ჩვენ საქმის კურსის შემდგომ გამოშვებებში განახლებული ინფორმაციით დაგებრუნდებით. მადლობა ელენე, პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან ელენე გოგბერაშვილი საუბრობდა. რუხის ახლად გახსნილი რესპუბლიკური საავად მყოფო გახსნიდან ორ თვეში 2000-ზე მეტ პაციენტს მოემსახურა. მრავალპროფილური კლინიკა 15 სექტემბერს გაიხსნა. სამედიცინო დაწესებულებაში ნეიროქირურგიის, ზოგადი ქირურგიის, ყბასახის ქირურგიის, ტრავმატოლოგიის, უროლოგიის, თორაკოქირურგიის, კარდიოლოგიისა და სხვა მიმართულების განყოფილებები ამოქმედდა. ჯანდაცვის სამინისტროს მონაცემებით რეანიმაციისა და ქირურგიის განახლებული სტანდარტები კლინიკამ ერთ-ერთმა პირველმა დააკმაყოფილა. აღსანიშნავია, რომ კლინიკის სამედიცინო სერვისით როგორც ადგილობრივი მოსახლეობა, ისე ოკუპირებული აფხაზეთიდან გადმოსული მოქალაქეებით სარგებლობენ. რუხის კლინიკა 140 საწოლზეა გათვლილი. რუხის მრავალპროფილური საავადმყოფო რეგიონში ერთადერთი სამედიცინო დაწესებულებაა, სადაც ენდოპროთეზირებისა და სხვადასხვა სირთულის ნეიროქირურგიული ოპერაციები კეთდება, ასევე თორაკოქირურგიული ოპერაციები თორაკოსკოპიის საშუალებით.
საქმის კურსი ამ დროისთვის ამით დასრულებულია ერთმანეთს BMG TV-ზე 15:00-დან 20:00-ზე, TV პირველზე 17:00-დან 20:00-ზე შევხვდებით დროებით.